კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტმა 14-დან 18 იანვრის ჩათვლით კსუ-ს აფილირებულ პროფესორს დიდი ბრიტანეთიდან ცნობილ მეცნიერსა და იმუნოლოგს, ლონდონის საუნივერსიტეტო კოლეჯის მედიცინის მეცნიერებათა ფაკულტეტის ემერიტუს პროფესორს, ვესტმინსტერის უნივერსიტეტის ბიომედიცინის განყოფილების მიწვეულ პროფესორ პიტერ ლიდიარდს უმასპინძლა. პროფესორმა ვიზიტის ფარგლებში მედიცინის ფაკულტეტის სტუდენტებს ლექცია-სემინარები ჩაუტარა. აღსანიშნავია, რომ გარდა აკადემიური საათების ჩატარებისა, პიტერ ლიდიარდი აქტიურადაა ჩართული კსუ-ში სწავლისა და სწავლების თანამედროვე მეთოდების დანერგვაში. კერძოდ მისი ინიციატივით კსუ-ს მედიცინის ფაკულტეტის სტუდენტებისთვის დაინერგა მუდლის სისტემა და სტუდენტებს საშუალება აქვთ ნებისმიერ დროს დაუსვან შეკითხვები პროფესორებს. პიტერ ლიდიარდმა ფაკულტეტის საბაზისო და კლინიკური საგნების პროფესორ მასწავლებლებისათვის გამართა ტრენინგი, როგორ უნდა დაიწეროს кейსი პრობლემაზე დაფუძნებული სწავლებისათვის. აღნიშნული მეთოდი გულისხმობს სასწავლო პროცესში სტუდენტების აქტიურ ჩართულობასა და ხელს უწყობს სწავლის, დასკვნისა და კომუნიკაციის უნარების განვითარებას. პროფესორის რეკომენდაციით მედიცინის ფაკულტეტზე უახლოეს მომავალში შეიქმნება პრობლემაზე დაფუძნებული სწავლების კომიტეტი. ტრენინგზე პროფესორმა აკადემიურ პერსონალთან სასწავლო პროცესის სრულყოფაში პრობლემაზე დაფუძნებული სწავლების მნიშვნელობაზე ისაუბრა და დეტალურად განიხილა აღნიშნული მეთოდის დანერგვის ეტაპები, გზები და საჭირო ადამიანური თუ მატერიალურ-ტექნიკური რესურსი. ვიზიტის ფარგლებში პიტერ ლიდიარდმა კიდევ ერთი აქტივობა ჩაატარა და 16 იანვარს უნივერსიტეტის საკონფერენციო დარბაზში შეკრებილი სტუდენტებისთვის პროფესორ მასწავლებლებისა და სხვა დაინტერესებული პირებისათვის საჯარო ლექცია ყველაზე მნიშვნელოვანი და კვლევის პროცესში არსებული თანამედროვე თერაპიული მიდგომები, პერსონალური ხედვა წაიკითხა. შეგახსენებთ, რომ კსუ-ს მედიცინის ფაკულტეტზე თანამედროვე სწავლის მეთოდებისა და ტექნოლოგიების დანერგვის მიზნით სისტემატურად ტარდება ტრენინგები და სამუშაო შეხვედრები როგორც ქართველ, ასევე უცხოელ ექსპერტებთან. აღნიშნული აქტივობები მედიცინის ფაკულტეტზე სწავლების თანამედროვე სტანდარტების განვითარებასა და სასწავლო პროგრამების ინტერნაციონალიზაციას მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს. Today we had an opportunity to have a lecture with Peter sir, and he is really a great professor. He had written his book on immunology, which summarizes everything about immunology in short, and we already have knowledge about the immunology, autoimmune diseases and everything about immunology. I have spent a week on the immunology course doing a number of different things. Firstly, I have been giving individual lectures to the students who are on the immunology module, and these are just didactic lectures with interaction, and I've given several of those, and because I think it's particularly important that you interact with the students and not just give a talk that you might be that they can look up on the web, basically. So the formal teaching and also problem-based learning, which I introduced the last time I came here. Again, problem-based learning sessions I think are very, very important. And as a way of learning, I think it's excellent for medical students because they actually learn how to think about a case, how to ask the right questions of a patient and so on. And so I've been doing 2 of those this week. And also while I've been here this time, I've given a general lecture to both students and staff about what I believe are the most important or exciting areas of immunology stroke hematology at the moment, which I think will revolutionize treatments in the next 10 years.